Scandalul Chanetars Plops Pata Zakareishvili reintegrației საკითხებში სახელმწიფო ministrii sunt კიცები და არსებობს video masala sadat chans. Როგორ პირდება ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი ახალ ქალაქში მცხოვრებ ეთნიკურ სომხებს სომხური ენისთვის რეგიონული ენის სტატუსის მენიჭებას. Ეს განცხადება დღეს მინისტრმა პარლამენტში დეპუტატებთან შეხვედრის დროს გააკეთა, თუმცა დეტალები არ დაუკონკრეტებია. ჟენევის მოლაპარაკებები ოკუპირებული რეგიონები აფხაზეთის რკინიგზა სოჭის ოლიმპიადა ამ თემებზე უმრავლესობისა და უმცირესობის შეკითხვებს ზაქარეიშვილი 2 საათის განმავლობაში პასუხობდა. Pata Zakareishvilma ocupirebuli teritoriebis shesakheb sakhamtsipo strategiazats isaubra da aghnishna rom am etapze akhali strategiis miqeba autsilebeli ar aris.